Rustavši, exi farmaceutul companie, meris socialul programis beneficiare, amleps, pazdaklebit miridis, meris ninola tabizis inițiativi, torete socitaurit alidan, medicamente bit dahmarebis programis dapina seba gaurmagda. Tamim dinarit alidan programis beneficiare, asilaris latsulat, oras larien dahmarebas miireben, medicamente bit șesadzenat. Rustavis meria mitit romorieta sozdaurit els, medicamente bit dapina sebis programa gaurmaget, kafta oresilaris medicamente შეიძლება ადამიანი ვინც პროგრამულად სარგებლობს. Მე ძალიან მიხარია რომ დღეს სწორედ ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, სადაც რამდენიმე საფთიაქო ქსელის წარმომადგენელი შემოგვიერთდა. Ეს ნიშნავს რომ ის ადამიანები, ვინც სწორედ მერის ამ პროგრამით ისარგებლებენ, აფთიაქებიდან დამატებით მიიღებენ შეღავათ. Ძალიან მნიშვნელოვანია დღესდღეობით რუსთავის მოსახლეობისთვის, სოციალური ფენისთვის მითუმეტეს. Cine cel asilarit visargeblet, cam lepis dahmarepada, eha, am cel sora asilarigat.